ეთ მე მინდა ანალიტიკოსებს მივმართო. ვთხოვთ ძალიან მოკლედ უკვე, იმიტომ რომ დრო გადავაჭარბეთ. ანალიზი დღევანდელი სტუმრების შესახებ. დაიწყეთ. Ну, მე თავიდანვე ვთქვი, რომ ძალიან გულანთებული ხალხია, რომელსაც მართლა წარმატებას ვუსურვებ. იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი გამბედაობა გჭირდება, მით უმეტეს უბრალოდ ცოტა საინტერესო არის ის, რომ თქვენ თქვით, რომ ჩემთვის ამოცანა უკვე მიღწეულია, ერთ-ერთი ამოცანა და მაინდამაინც არ აუკეთებთ თქვენ თავს რეკლამირებას, თუმდაც მაგრამ თხოვთ მოსახლეობას, რომ 22 ნომერი შემოხაზოს, მაგრამ მაინდამაინც აი იმ სურვილს და აი იმ ბრძოლის იმას მე თქვენში ვერ დავინახე ყოველ შემთხვევაში. ხო, კონკრეტიკას ასე თქვით. ხო, ანუ ელემენტ არულად მე ვერ დავინახე, რომ რომელი კანდიდატი რომელ ოლქში ყავთ, აი ვის და აი ეს რაღაცა ცოტა ჩემთვის აი გაუგებრობა. Ну, კიდევ ერთხელ დავადასტურებ, რომ ლიდერის მიმართ აბსოლუტურად დიდი პატივისცემა ყველა წევრის მხრიდან. მე მაქვს უბრალოდ რამდენიმე შეკითხვა, რაც თქვენ რომ ერთი შეკითხვა ძალიან ბევრია, მაგრამ აი რაღაცა მინდა გკითხო, ხო? Ну, ხა რიტორიკული არა, მაგრამ აი თქვენ ბრძანეთ, რომ გნებავთ პარლამენტში სასულიერო პირების ჩართვა, ხო? სხვადასხვა, ხო, მაგრამ ხო, აი თუ არიან თვითონ ამაზე თანახმანი, იმიტომ რომ სასულიერო პირს ძალიან დიდი ფუნქცია აკისრია, ხო, თავისი მრევლის და შემდეგ. დიდი მადლობა, ხარბატონ, ეგ წუთით მოусმინოთ ყველას. და მე შემაჯამებელი, დიახ. ესა ჩემი პოზიცია და კითხვა ასეთია. სამართალი აღდგეს უნდა, ამას ემსახურება საქართველოს ყველა პოლიტიკური პარტია თუ გაერთიანება. სამართალი ვერაფრით ვერ აღდგება საქართველოში სიმართლის გარეშე. სიმართლე არის ერთი. ხიდია ჩატეხილი მხატრულად. ზვეათის დროინდელ კანონიერ ხელისუფლებას კარგი ცუდი არ ვამბობ, კანონიერ ხელისუფლებას და ფაქტობრივ ხელისუფლებებს შორის. ამიტომ უკანონო ხელისუფლების დანიშნული არჩევნებში გამარჯვება უტოპია, ბნელეთია. ამიტომ ჩვენ მე ვფიქრობ და მოგიწოდებ თქვენ და ყველას, ვისაც უნდა საქართველოს კეთილდღეობა თავის მომავალთან ერთად, რომ შეკითხვაში გადავიდეთ. დიახ, აი შეკითხვა და აი მოუწოდებ მეთქი ამ ჯგუფს და ყველა დანარჩენს, რომ სამართლისა და სიმართლის კვეთა პატრიარქზე გადის. რა გაგებით? იმ გაგებით კითხვა არის ეს, რომ პირველი კანონიერი ხელისუფალი და ბოლო ფაქტობრივი ხელისუფლის ერთობლივი დანიშნული კანონიერი ხელისუფლება, ეს არჩევნები უნდა მოხდეს და მშვიდობიანობის ორ სამთვიანი დრო, რომელსაც ეკლესია უფლის სახელით იტვირთებს. მე იპოთეკით დაზარალებულ თაობაზე მინდა ასეთი ანალიზი გავაკეთოთ, რომ მე ვიცნობ ამ თემას ძალიან კარგად, თქვენ პროგრამასაც ვიცნობ და ბატონი გელასგან მიკვირს მე, იმიტომ რომ ბატონი გელა ხელმძღვანელობს სახარებით და უფლის იმას და მე მგონი ეს ისეთი თემა, როდესაც უნდა მიეცეს კეისრის და ღმერთს ღვთისა. ეს არის პირდაპირ მწარე სიმართლე იპოთეკის დაზარალებას. მე ვიზიარებ მაგალ ცუხარებას, მაგრამ როდესაც იღებს პიროვნება მოქალაქე ვალდებულებას, მას შესრულება ჭირდება და ეს არ ამარტო პიროვნებას, არამედ პოლიტიკოსებსაც გეხება ცხოვრებას რა. დიდი მადლობა. და იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ეს დროებითი ნაცრის თვალში შეყრა, როდესაც რამეს ვაიმედებთ, იმიტომ რომ ისინი სამ კატეგორიად შეიძლება დავყოთ, რომელმაც აიღეს იპოთეკური სექტორი და ითამაშეს, მეორე რომელიც ბიზნესეს ხი აიღეს და არ გაუმართლა და შეუქმნეს კიდევ საშიშროება იმ მოქმედ ბიზნესმენს კონკურენციის მიზნით და მესამე რომელიც ჯანმრთელობის მხრივ აიღეს სესხი და ნუ ბიზნეს გაყიდვა აღარ გაყიდეს, იმიტომ გაიავთა საკუთრება და დღეს ედავებიან ბანკს. ბანკი ძალით არავის კარები არ შეუნგრევია, ბანკს არავის ძალით არ მიუწია თანხა. ეს იყო თქვენი მოთხოვნა, ალბათ კვირეობით ვიდექით, მეც ვიდექი კვირეობით, რომ სესხი ამეღო, მაგრამ მე ვასრულებ ჩემ ვალდებულებას. ასე რომ გეტყვით, თქვენ შეასრულეთ თქვენი ვალდებულება. ეს ხოვრებისეული წარე გამო ის იყო გამოსთა თქვენთვის და ეს გამოსთა უნდა ჩააბაროთ ღმერთის და ხალხის წინაშე. მართალი ძანდები. არა, გია და მოჩეთ ახლა. ერთი წუთი თუ შეიძლება და თქვენ მიკროფონის გარეშე საუბარი არ შეგიძლია. არ გამიჯნავს. არა, ეს არ ნიშნავს. და გია ძალიან მოკლედ რა. გამიჯნავთ ამ ხალხს. მართალი ხა. ერთი წუთი შევკითხოთ საუბარი გია და. ძალიან ბატონო გია. დიდი დაშაუთანო. ახლა მე
მე იმ საკითხზე უკვე ვისაუბრე, რომ ცოტა რთული საკითხია კონსტიტუციური ცვლილებების შეტანა, მით უმეტეს მსოფლიოში ცივილიზებული სახელმწიფოს შექმნა მიღებულია ისე, რომ რელიგია უნდა იყოს გამოყოფილი სახელმწიფოსგან, აქ კი რელიგიური ფაქტორია შემოტანილი, მართლმადიდებლური კი ბატონო სულიერი ფენომენია განსაზღვრული რომ შემოიტანო სახელმწიფოს მართვაში და ეს ძალიან ურთულესი და მართლაც ისეთი საკითხია, რომ მთელი მერმა უნდა განახილოს. ტერს დავამატებ იპოთეკაზე, რაც შეეხება, მე ბატონ კახას ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ თვითონ კანონმდებლობაშიც წერია, რომ არავის არ აქვს უფლება გამოიყენოს თავისი უპირატესობა, როდესაც ადამიანს უჭირს და უპირატეს მდგომარეობაში იყვნენ ბანკები, მათ ჰქონდათ მძარცველული პროცენტები, საპროცენტო განაკვეთები და ამას სახელმწიფო აუცილებლად მოჩარეულიყო, იმიტომ რომ კარგად ვიცით, რომ სოფლიოში მაქსიმუმ 5-7%-ია და ჩვენთან ხანდახან 50%. ჩვენ გავგვეცადრო, ამიტომ ბატონებო, თუ შეიძლება, თქვენ გეძლევა 3 წუთი, ამ 3 წუთში უნდა დაასრულოთ და ამურჩევსაც მიმართოთ. ისე ბატონო მიხეილ, ესე იგი მე მითხა ქალბატონი ეკას პოზიციით დავიწყო და მე შევესწები მოკლედ უპასუხო თითეულ იმას. როდესაც ჩვენ ეს საკანონ ასე ვთქვათ, აი ამ თემატიკას ვიდრე პარლამენტში შევიტანდით, ჩვენი პოლიტიკური გუნდი, ჩემი და ბატონი ავთოს ასე ვთქვათ მონაწილეობით და კიდე სხვა ბიცხებული და ყველა ეკლესია ჩამოვიარეთ ჩვენ. ვიყავით მართლმადიდებელი ეკლესიაში, პატრიარქს გადავეცით ეს. მე უფე იაკობთან 6 შეხვედრა ქონდა ამ თემატიკაზე განხილვისთვის. ვიყავით ესე იგი სომხურ გრიგორიანთან, ვიყავით კათოლიკეებთან, ვიყავით იუდა ვიყავით ვიყავით მუსულმანებთან. ყველას პოზიცია შეუჯერეთ ჩვენ და ყველასათვის მისაღებია პრინციპს, რასაც ვლაპარაკობთ, სულიერი ფაქტეულობის ჩართვა საკანონმდებლო სივრცის თავიდან. ბატონი იურის მინდა უპასუხოთ, აბსოლუტურად ვეთანხმები. ბატონი იური, ჩვენი პროგრამა, რომელიც გამოქვეყნებულია და დაბეჭდილია და ელექტრონულ გვერდზე არის, პირველ პუნქტს ითვალისწინებს სწორედ ესე იგი სამართლიანობის აღდგენას დეკემბერიანის მოვლენებში, ესე იგი კანონიერი ხელისუფლების დამხობის, ესე იგი საქართველოსი კანონიერების და სამართლიანობის პრინციპზე როგორ უნდა მოხდეს აი ამ ესე იგი სამართალ მემკვიდრეობის საკითხის დარეგულირება და ჩვენ ეს დეტალურად ესე იგი სამი საკანონმდებლო წინადადების საკითხის ასე ვთქვათ სხვადასხვა კუთხით და დარეგულირება, ვინ არის სამართალ მემკვიდრე, როგორ უნდა მოხდეს, როგორ უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნი. დღევანდელი არჩევნები დიახაც უკანონოა, რომელსაც ჩვენ ლაპარაკობთ, ოღონდ რადგან დღევანდელი დე ფაქტო მდგომარეობა ეს არის, ჩვენი სურვილი და ვალდებულება პარლამენტში აღმოჩნდეს ძალა, რომელიც არის იმ კანონიერების აღდგენის მექანიზმის იმუქავეს. ბატონო კახა, დაახლოებით ბატონმა გიამ გიპასუხათ, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ იმ სამ კატეგორიაში, რომელსაც თქვენ თქვით და შეიძლება კიდე სხვა კატეგორიები მიეცეს, ჩვენ გვაქვს ორი მექანიზმი შემოთავაზებული. ერთი, როგორ დავეხმაროთ იმას, ვისაც თქვათ ბიზნესის გზით ახონდა აღებული სესხი და შემდეგ შეეშალათ ხელი, ჩვენ მათ თავაზობთ, რომ გვაქვს საკანონმდებლო ოდენ ხა. ხო, იქნებ შეუშალეს, მაგრამ ჩვენ თავაზობთ, რომ მათ სახელმწიფომ, ესე იგი სახელმწიფომ, სააკაშვილის და შევარდნაძის ხელისუფლება უნდა აღიაროს დამნაშავედ. დამნა ჩვენი ერთ-ერთი პუნქტი ამას ითვალისწინებს, რომ დამნაშავედ უნდა მოცხადდეს ეს ორივე რეჟიმი. აქედან გამომდინარე, სახელმწიფომ შიდავალად უნდა აიღოს ბიზნესის გზით და ესე იგი დაზარალებული იმოქალაქეების ვალი, რომლებაც ესე იგი იპოთეკის გზით ესე იგი დაიტვირთეს თავი და მერე შემდეგ ვერ შეძლებს ამ ვალდებულების შესრულება, მათ უნდა მიეცეს დაბალპროცენტიანი გრძელვადიანი სესხი თავისივე შრომით ამ აი ამ ესე იგი დაკარგული იმის გადახდის. არავინ არ პატიობს, არავინ თქვენს ხარჯზე და ჩემს ხარჯზე თქვათ ბიზნესმენს არ შეეშველება, ეს პოზიცია მოხდება დაბალპროცენტიანი გრძელვადიანი სესხით. მეორე კატეგორია, რომელმაც უკვე დაკარგა ეს ბინები, მეორე კატეგორია, რომელმაც თქვა სოციალური მდგომარეობის გამო აიღო სესხი და ვეღარ გადაიხადა, ჩვენი შემოთავაზება არის ერთი საკანონმდებლო წინადადება, ჩვენი ეფუძნება მთაში განსაღლების ფონდის შემუშავებას, ჩვენ გვაქვს მექანიზმი, როგორ შეიძლება ეს დაარსდეს და მათ, რომელმაც უკვე დაკარგეს ბინები, მათ, რომლებსაც ან დღეს ეკუთვნებათ აი ამ პროცესის დაგვარება, ჩვენი შემოთავაზებით არის აი ამ მთაში განსაღლების ფონდით არის დარეგულირებული ეს, დროის შესაძლებლობა არ ამაქვს, რომ ასე ვთქვათ, რა თქვა ეს. ამიტომ მოკლედ არის ის, რომ ესე იგი საქართველოს ესე იგი ხელისუფლება აიღებს რა ვალდებულებას, ესე იგი შიდავალად აი ამ პროცესს, იგი თავაზობს კონკრეტულ საკარმიდამოს იმ რეგიონებში, რომლებიც ნაკლებად დასახლებულია ან ასე ვთქვათ უფრო მეტად ძალიან მცირე დასახლებულია, თავაზობს ესე იგი გარკვეულ ჩამონათვას, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს იპოთეკით დაზარალებული და მისი სურვილის და მიხედვით მას გადაეცემა ერთი წლის მუდმივად ცხოვრების შემთხვევაში ის ბინა
საკუთრებაში. ამ საკუთრების გარდა 5 წლის მანძილზე მას გაყიდვის უფლება არ ექნება. თუ ის დაფუძდება იქ და შეეგუება იმ სიტუაციას, მას ესე სამუდამო პრობლემებში ექნება, თუ არა სახელმწიფო ისე უპირატესი გამოსყიდვის უფლებით, ამ ესე იგი გამოიღებს ამ ბინიან და სხვა იპოთეკის დაზარალებას. გვაკიდეს სხვა საკითხები, რომლების იპოთეკას ბატონ დავითს ბევრი აქვს ამაზე სათქმელი, სამწუხაროდ რო არა გვაქვს, აი ამიტომ ვლაპარაკობ. თავარი მექანიზმი ბატონო, ბანკი აძლევს არასრულ წონებს, არაძლევს კრედიტს, რატო? იმიტომ რომ სულ წონებმა უნდა წაიკითხოს რა პროცენტია, თუ აწყობს ის თანხა, თუ კაბალურია, თუ არა, თვითონ იმდენიც უნდა კონდეს, რომ გადაწყვიტოს თვითონ რამდენია. მაგაში მართალი ხარ. მომისმენ შემოძმავა. იმიტომ რომ თუ კაბალური პირობა იყო, რატო აწერდით ხელს? მართალი ბზანდები. ბატონო, კახა. დამაცადოთ, თუ შეიძლება რა ამ თემაზე. მიკროფონი მიეც, მიკროფონი თუ შეიძლება. ბატონო კახა, ერთი წუთით. თუ ჩვენ ვართ ანგარიშვალდებული ბანკთან, როდესაც ბანკიდან ვიღებთ სესხს, სახელმწიფო არ იყო ჩვენს წინაშე ანგარიშვალდებული, როდესაც ანაბრები გამოგცალა? მოდი ცოტა სხვანაირად დავაყენოთ. ეს იპოთეკის პრობლემა ხო სწორედ ანაბრების გამო? მაგრამ მეითხოვ თქვენ დაჟდან ხალხის, ვინ თქვენ დაგძარცვა? რაშა, რაშუაშა, ჩვენ სახელმწიფო და ხელისუფლება. ჩვენ პირები არსებობდნენ, ვინ დაგძარცვა? თქვენ და მოგვატყობ, ფაგეთობა ჩაიდინა. ჩვენ ეს ის მარგიცერ ყველა კარგად იცით, შევანაძის დროს ვინ იყო და ვინ გაგძარცვა? ბატონო კახა, ხელისუფლებამ დაგძარცვა, საკუთარმა ხელისუფლებამ. ბატონო მზია, ჩვენი შემოთავაზების მექანიზმი სწორედ ეგ არის, რომ შევარდნაძე და სააკაშვილის ხელისუფლება უნდა გამოცხადდეს დამნაშავედ. ეს უნდა გახდეს იურიდიული საფუძველი იმ, ესე იგი, ეკონომიკური და საბანკო პროცესების, ესე იგი, საქმეა ცვლილებისა, რომ აი ბატონმა გიამსტორა თქვა, სახელმწიფომ შექმნა, მოვიდა დამნაშავე ბანდა 91-92 წლებში, ბატონო მიხეილმაც რომ აღნიშნა, მოვიდა ეს ბანდა დამნაშავეები, გადაინაწილეს პოსტები, შექმნეს სასათბურე პირობები და ამ სასათბურე პირობებიდან მთელი საკანონმდებლო სივრცე, ესე იგი, აეგო აი ამ ვერტიკალზე, რომ პატიოსან კაცს არ ქონოდა გასახანი გარდა იმისა, რომ გრის ხახალში ამოვარდნილიყო. ამიტომ, რა თქმა უნდა წაიკითხა. რა თქმა უნდა, მგელი უკან მოძებდა და ეუბნებიოდნენ, რომ ბატონო, თუ არ მიცემს სიტყვას ბატონ დავითს, მე უკვე ცოტა ხანში შევხვდებ გარეთ. ბატონო დავით, ამას იძახით. შევარდნაძისა და სააკაშვილის დამნაშავე რეჟიმმა შექმნა. გავიგეთ ბატონო გელა მიეც ბატონ დავით. ბატონ დავით, იმდენი შრომა აქვს, რომ ეს ძალიან ცოტა დრო დაგაქვს. ერთი წუთი მაგას. ერთი წუთიცა. მე მინდა მადლობა პირველში მადლობა ყველას მოგიხადოთ. მეგობრებო, ცოტა გავცხარდით კიდევაც, მაგრამ დინაიდან იპოთეკური თემა არის. ძალიან რთული თემა და კარგად ჩასახეთ და შესასწავლეთ. თქვენი ამბობთ რომ მე კარგად ვიცი რაღაც ეჭვი მეპარება. 58 გვერდიაო. მე ვთხოვ ყველა ჟურნალისტი, რომელიც გაზეთებს უშვებს, ძალიან ვთხოვ, იქნება დამბებეჭდინო. აქ ყველაფერი ჩვენი ცხოვრების 25 წელიწადი წერია, თუ როგორ იქნებოდა იპოთეკური თემები, როგორ იქნებოდა და იზარცვებოდა რა სტრუქტურები იქნებოდა და როდემდე მოვედით დღემდე. აქ ყველაფერი წერია, ყველა მართლობა წერია. ძალიან ვთხოვ ჟურნალისტებს 6 რიცხვში 5 საათზე ქალაქ რუსთავში. ქალაქ რუსთავში ჩემი აგერ ორი რუსაველი მაჟორიტარი დეპუტატები ვართ. 5 საათზე გვაქვს ვეძახით მთელ რუსთავს. ძალიან ვთხოვ რუსთაველებს რომ აუცილებლად მოვიდონ იქ. რაც შეეხება იმ თემას, თქვენ რო ბძანეთ რომ ხმა უნდა დაბრუნოთ. აი აქ წელია ხმის დაბრუნება როგორ შეიძლება. აღწერია საქართველოს მთლიანად ერთხელ და სამუდამოდ დალაგება და ბევრი ლაპარაკი არ უნდა. კანონმდებლობა წერია, რომელიც ჩვენი გუნდი შეიტანს ამ კანონმდებლობას და ამით დასრულდება ვარხანალია ყაჩაღობა და მამაძაღლობა და აი ეს ამბავი რაც ხდება მანდატიდან გამოჩვენის მექანიზმი. ჩვენ ბატონო გელა, რაც ხდება ყველაფერი ერთხელ სამუდამოდ დაწნობობით ერთხელ გაძლევთ მიმართ რუსთაველებს და გადაცემოთ რაღაც მიკროფონის გარეშე შეგიძლიათ. დიდი მადლობა. არა, ამ შემთხვევაში მე მინდა, ესე იგი, რომ არ გამოვიდე, ერთ წუთსაც კიდევ თქო, მაგრამ ბატონ გუჯას თქო, მინდა როგორც რუსთავის მაჟორიტარ დეპუტატს, ეს ჩემი წუთის ნახევარი მას გაუზიარო და ნახევარი გავიდა. მეორე ნახევარს ან სწორს თემებზე იყო საუბარი, რა თქმა უნდა, ყველა თემა იყო საინტერესო. მე ახლა გამოვიყენებ თქვენეთ ეს და ჩემსაც ვიტყვი სულ 2 წუთი მაქსიმუმი. პირველ რიგში ჩემ პიროვნებაზე ვიტყვი, მუშაობა დაიწყე ქარხანა ცენტრალში 7 წელი მე ვიმუშავე, 10 წელი მეტალურგიაში, ერთ სამგრუსუფროსი ვიყავი, მე მეორე სამგრუსუფროსი ვიყავი. იმის შემდეგ სულ საქმეებში ვიყავი, ვიდმე წარმა შეფესე წინაპარის დირექტორი, ეხლა ვარ არასამგრუსუფროსი ორგანიზაციის ხელმძღვანელი. მე ამის თქვა მინდა რომ იმის გარდა კიდე ბევრი საქმეები მაქვს ნაკეთები. ჩემი ცხოვრება სულ საქმიანობდი.
Ехле рачи ехеба расамторобуш წამოწყდა ესეთ სიტუაცია საქართველოს მრავალრიცხოვანი კავშირის პრეზიდენტი. აი შენდობა მინდა გთხოვოთ ბატონო უგზოში. აი სულ ერთი წუთი ისეთ საინტერესო თემა თქვენს დაწყობდებით. ბატონო მიხაილ. ხო. შეგიძლიათ მიმართოთ ამომრჩეველს სულ რაღაცა ორი სიტყვით და დავასრულოთ რა. მიმართავ აირჩიონ ღირსეული, თორე ერთი ნაბიჯია საარჩევნო ყუთიდან სანაგვიყუთამდე. არაირჩიონ ღირსეულს მოუწევ თქმის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მე მინდა ბატონ სოლომონმა მიმართოს მოსახლეობას, რადგან დაგვეჩაგა, ამიტომ ჩაგრავთ რა, ესე ჩაგრავთ ბატონ სოლომონი რო არ დაჩაგე. დიდი ახლოს მიიტანე. რადგან ძალიან ცოტა მაქვს დრო მოსახლეობას მოგმართავთ. შემოხაზეთ 28 ნომერი. რატომ შემოხაზეთ 28 ნომერი ბატონ სოლომონი? იმიტომ რომ ჩვენ დაგვიჭირო მხარი. ნუ კარგი ბიჭები ხართ? კაი ბიჭები ვართ, ყველაზე ღირსეული გუნდი, ვინც საქართველოს უშვებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ეთერი დათმობილია ასე ვთქვათ, საზოგადოდ ყველა პარტიებისთვის. მე მინდა გითხრათ კიდევაც, რომ ჩვენ არ დაგვიტოვე არც ერთ პარტია, საზოგადოდ ყველას მიმართეთ, ყველას მივეცით შესაძლებლობა მობრძანებულიყვნენ ჩვენს ეთერში და საზოგადოების წინაშე წარდგარიყვნენ. ვინ როგორ მოახერხა, ვინ რა გამოხატა, ეს უკვე საზოგადოების გადასაწყვეტია. ჩვენ ყოველ შემთხვევაში მიდრეკილები ვართ იმისკენ, რომ იყოს აზრთა პლურალიზმი, იყოს შესაძლებლობა გავიგოთ, ვინ რაზე ფიქრობს, ვინ რაზე მსჯელობს და რას გეგმავს ქვეყნის საკეთილდღეოდ. დღევანდელ გადაცემაში სტუმრად ყავდა ზვიადის გზა უფლის სახელით პოლიტიკური გაერთიანება ბატონ მიხეილ გელა სალუაშვილის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ზვიფასო სტუმრებო და საზოგადოებას კი შევახსენო, რომ ეთერში იყო საზოგადოებრივი ანალიტიკური გადაცემა ერთობის დრო და მე მის წამყვანი მიხეილ ანტონიშვილი. მე ჩავერევი რომ მოსახლეობას. დიდი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა.